1883 წლის 2 აპრილს გარდაიცვალა ქართველი რომანტიკოსი, პოეტი და სამხედრო მოღვაწე რილულ ორბელიანი. იგი 1804 წლის 14 ოქტომბერს დაიბადა. მისი დედა ხორეშანი მეფე ერეკლე მეორე შვილიშვილი იყო. კეთილშობილთა სასწავლებლის დამთავრებამდე ორბელიანი საარტილერიო სკოლაში გადავიდა. მომდევნო 4 წელი 21 ბრიგადის იუნკერი იყო. შემდეგ სამხედრო საზღვარს აკონტროლებდა კახეთში. Მიღებული აქვს მონაწილეობა გრაფ პასტრევიჩის ექსპედიციაში ლეკების წინააღმდეგ. ასევე მონაწილეობდა ზაჩათალას აღებაში. 1811 წელს მას რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ შეთქმულებაში მონაწილეობის ბრალდები დაპატიმრებენ, თუმცა შემდეგ გაამართლებენ. მაგრამ მაინც თავადიშვილი ავლაბრის ყაზარმიდან პირდაპირ კავკასიის ხაზზე მოქმედ ჯარში გაგზავნეს, შემდეგ კი ნევის საზღვაო პოლკში განაწესეს. 1828 წელს იგი ხელმეორედ ჩაირიცხა საქართველოს გრენადერთა პოლკში. 1842 წელს კი შამილის რაზმების წინააღმდეგ იბრძოდა. გამორჩეულად ნიჭიერი და გაბედული მხედართმთავარი მალე გენერალი გახდა. თავს გადახდენილი მრავალი ბრძოლის მიუხედავად, რილულ ორბელიანი ქართული რომანტიზმის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელია. თავის შემოქმედებაში თავადიშვილი და გენერალი დიდ ადგილს უთმობს სიყვარულის თემას. როგორც ცნობილია, იგი უიმედოდ ეტრფოდა ალექსანდრე ჭავჭავაძის ასულს მინოს და სწორედ მას მიუძღვნა სატრფიალო ლირიკის დიდი ნაწილი. გარდა ამისა, რილულ ორბელიანი ცნობილია პატრიოტული ნაწარმოებებით. მას ასევე მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა ეგრეთ წოდებულ მამათა და შვილთა იდეურ ლიტერატურულ ბრძოლაში. ქართველი რომანტიკოსი, გენერალი და პატრიოტი 1883 წლის 2 აპრილს 79 წლის ასაკში გარდაიცვალა. დაკრძალულია ქაშვეთის ტაძარში. ათას 5 წლის 2 აპრილს დანიის პატარა ქალაქ ოდენსეში ღარიბი მეწაღის ოჯახში დაიბადა ყველა ბავშვისთვის საყვარელი მეზღაბრე ჰანს კრისტიან ანდერსენი. ბიჭუნას ადრეულ ასაკშივე აღმოაჩნდა დიდი წარმოსახვის უნარი, რასაც ორმა გადააძლიერებდა დედამისის ცრურწმენების სხვადასხვა საგნისა თუ საკითხის მიმართ. 11 წლის იყო, როცა მამა გარდაიცვალა და ჰანს კრისტიანს თავის რჩენა თავად უწევდა. მან შეწყვიტა სკოლაში სიარული, საკუთარი ხელით ააგო თოჯინების პატარა თეატრი და მარიონეტებისთვის ტანსაცმელი წლის შეტერა. იგი გულმოდგინედ კითხულობდა ნებისმიერ ლიტერატურას, რაც ხელში ჩაუვარდებოდა. მომავალი მეზღაპრის ოცნება ოპერის მომღერლობა იყო. ამის გამო 14 წლისე კოპენჰაგენშიც კი წავიდა, თუმცა მომღერლად არა, მაგრამ მოცეკვავედ მიიღეს სამეფო თეატრში. აღსანიშნავია, რომ ჰანს კრისტიანს თავის უცნაური ხასიათისა და სარციელის გამო ყველა გიჟად მიიჩნევდა. ამ უცნაური ბიჭუნათი ერთხელ თავად მეფეც კი დაინტერესდა. როცა ანდერსენი ფრედერიკ მეოთხეს წარუდგინეს, მონარქმა მისი უცნაური სარციელის უკან დიდი ნიჭი დაინახა და საკუთარ თავზე აიღო მისი მფარველობა. მეფის ინიციატივით იგი სალადელსის დრამატიკის სკოლაში გაგზავნეს, სადაც თავისი პირველი წიგნი გამოსცა. მაგრამ გენიოსი მეზღაპრე ძალიან უდისციპლინო მოსწავლე აღმოჩნდა და სწავლას თავი მალევე მიანება. მისმა მომდევნო რომანმა, რომელიც ფანტასტიკის ჟანრს განეკუთვნებოდა, ანდერსენს დიდი წარმატება მოუტანა. წარმოსახვის დასაძლიერებლად მფარველმა მეფემ იგი ევროპაში სამოგზაუროდ გაგზავნა. როცა პირველად ზღაპრების წიგნი გამოსცა, ჰანს კრისტიან ანდერსენი 30 წლის იყო. მისი შემოქმედება მაშინ იმდენად უმნიშვნელოდ მიიჩნიეს, რომ ამას არანაირი გამოხმაურება არ მოჰყოლია და ის ზღაპრები, რომელსაც მკითხველი დღესაც ჰყავს, მაშინ არც კი დაიღიდა. 8 წლის შემდეგ მან ზღაპრების მეორე კრებული გამოსცა, კიდევ რამდენიმე წლის გასვლის შემდეგ კი მესამე. და თუმცა ეს ზღაპრები ანდერსენს ბავშვებისთვის არ დაუწერია, ისინი სწორედ მოზარდებში გახდა პოპულარული. მწერალი 67 წლის იყო, როცა მისი ბოლო ზღაპრები გამოვიდა. წიგნის გამოსვლიდან სულ მალე ჰანს კრისტიან ანდერსონმა ტრავმა მიიღო და რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. მსოფლიოს ბავშვების საყვარელი მეზღაპრე კოპენჰაგენში ასისტენტის სასაფლაოზეა დაკრძალული. ათას 1871 წლის 2 აპრილს ნიუ-იორკში გარდაიცვალა ამერიკელი გამომგონებელი და მხატვარი სემუელ მორზე. მის განსაკუთრებით ცნობილ გამომგონებას წარმოადგენს ელექტრომაგნიტური მბეჭდავი ტელეგრაფი, რომელიც გამომგონებლის სახელს ატარებს, და ასევე ცნობილი მორზეს ანბანი. მორზეს მეთოდის გამოყენებით 1844 წელს ვაშინგტონიდან ქალაქ ბალტიმორში გაიგზავნა პირველი დეპეშა. ტელეგრაფი მავთული სიგნალის გადაცემის საშუალებაა, რაც ეხება მორზეს ანბანს, ეს არის კოდირებული სიმბოლოები. მისი საშუალებით ანბანის თითოეული ასოს, ციფრებისა და სასვენი ნიშნების ნაცვლად გამოიყენება გრძელი და მორზე
მოკლე სტანდარტული ელემენტები. ეს ელემენტები შეიძლება იყოს ხმოვანი სიგნალები ან ნიშნები და ცნობილია როგორც წერტილები და ტირეები. მორზეს ანბანი წარმატებით გამოიყენებოდა არამარტო იმ ეპოქაში. ამერიკელი გამომგონებელი 1872 წელს 81 წლის ასაკში გარდაიცვალა.